პირველი საჯარო სკოლის მეოთხე კლასი სკოლის ერთ-ერთი საუკეთესო ჯგუფია. აკადემიური მოსწრებით გამორჩეული ბავშვებით პედაგოგებიც კმაყოფილნი არიან. კლასის ერთ-ერთი საუკეთესო მოსწავლეა გიორგი მეგრელიძე. ერთი შეხვედრით ჩვეულებრივ ცელქ ბიჭუნას მათემატიკის განსაკუთრებული ნიჭი აღმოაჩნდა. საგნის მაქსიმალურად შესწავლის გარდა ცდილობს საკუთარი ხედვაც ჰქონდეს და ეს ამჯერად ორნიშნა რიცხვების გამრავლებისა და გაყოფის საკუთარი მეთოდის შექმნაში გამოიხატა. ევერესტი და კენგურო ის მათემატიკური კონკურსებია, სადაც პატარა ნიჭიერმა შესაძლებლობების მაქსიმუმი გამოავლინა და ჟიურისგან პირველი ხარისხის სიგელთან ერთად ფასიანი საჩუქარიც დაიმსახურა. გარდა მათემატიკისა, გიორგი ინტერესით ეკიდება სხვა საგნებსაც. ახლახანს მიიღო მონაწილეობა კონკურს კენგურუს ინგლისური ენის ტურში და მისგანაც დადებით შედეგებს ელოდება. მე გავედი კონკურს ევერესტზე, რომელშიც ჯერ უნდა მიმეღო პირველ ტურში მონაწილეობა, 12 ამოცანიდან 4 მაინც უნდა მომეხსნა. ჩატარდა ბათუმში. მე 12-დან ამოვხსენე 12 გადავედი შემდეგ ტურში. შემდეგ ტურში იყო 16 ამოცანა მოსახსნელი სხვადასხვა სირთულის და 16-დან 16-ვე ამოვხსენე. ფინალში იყო 20 ამოცანა და დრო მქონდა საათი და 20 წუთი. მე აი ამ ამოცანებიდან მოვახერხე და ამოვხსენე ყველა. თბილისში ქვეყნის მასშტაბით ძალიან ისეთ წარმატებას მიაღწია პირველი ხარისხის დიპლომი და ფასიანი საჩუქარი დაიმსახურა საქართველოს მასშტაბით. ეხლა კიდე მათემატიკურ თამაშ კენგურუში პირველი ადგილი აიღო, რითაც ძალიან ვამაყობთ. აი რამდენიმე არის ასეთი გამორჩეული ბავშვები და მათ შორის გამორჩეული არის გიორგი. ძალიან ნიჭიერი ბიჭია. გამოიკვეთა თავიდანვე რომ მოვიდა სკოლაში, მერე კიდევ გაიზარდა თანდათანობით, მრავალ ღონისძიებებში მიიღო არა სასკოლოში, კლასგარეშეში, ტურებში მიიღო მონაწილეობა და ყოველთვის წარმატებული გვიბრუნდებოდა. ძალიან გაგვახარდა და გვიამაყება, რომ ჩვენ სკოლაში იზრდება ასეთი ბავშვი.